Ucraina metrea frasa de nația la deșul tânărtă, ca am și dobisă, am de nimet ucit cu un nahaft. Marționale bio, șuchis davalia de verso, abatile bine. Davalia ne bișeamut, eras nadala de bișem de cucă, orta ceala și stava zoben. Ta interes de bătoară, controli spalda naționalul modrobis cum e debit. Tangreuli hidebi, ceahergili gzebi, de dat borili soplebi, aldi doba same greloși. Ageri cu hide. Mereți, ca nu da că gutuhel. Neore hide kidu ego, meta meta pala ferita ego. Gaqiduli 5000 hektari, Sagarejos raioni 7 sopeli sadzovrebis gareshe darcha. Tsqebze gaqiduli ara, iranelebia, su sakone sadzovari tsarali. Telasis davalianebis chamozeras natsionaluri mozdraobis koordinatorebi Lotkinis shemdeg ortaqaris mosakhleobas tavazoben. Ukve erti kvira martveli partiis tsarmomadglebi ubnebshi abonentebs sandoobisa da politikuri orientatsiis mikhedvit archeven. Tanxas dziritadat atseren mkholod im ojakhebs sats gansakutrebit didia davalianeba. Saobaria 1000, 2000 da 3000 larze. Telashi sats komertsul direktorat tsotakhnis tsin natsionali magaltchinosani danishnes ambobe rom isini ch'orebze reagirebas ver moaxtenen, tumtsa me9 arkhis faktebit shesadzlo kontroli spalta da interesas. Khalkhno mitsebit. Ki, logorav vin ar mitsemda. Imtoro khalk khaftanebulebi ane chotavalianebebi. Khmebi sanatsqob chamomitseb, mara. Kho, ega. Es xteba khmebi tata. Telasi davalianebis chamozeras natsionaluri mozdraobis koordinatorebi Lotkinelebis shemdeg akhla ukve ortaqalis mtskhovrebleb stavazoben. Isini erti kvira abonentebs artsandoobisa da politikuri orientatsiis mikhedvit archeven. Aseve midian mkholod im ojakhebshi romlebsats denis sakmaud didi davalianeba aqt. 1000, 2000 an tundats 3000 lari. Isats khonda davalianeba, me movasqari qochaghi var gadaxta. Ortaqalis mtskhovrebleb am temaze mkholod chuma da pirat saubrebshi laparakoben. Imis shishit rom an samsakhurs dakargaven, an mat ojakhshi mqop mamakatsebs problemebi sheekhnebat. Თამა უგანვალი იტანა ის შეფის კეთრაკი, იმიტომ რომ ხა ჩვენობაში ყოველ ეს ავალიანება აქტოელ. ერთ ოჯახ შეიძლება ქონდეს 2000, 3000-მდე. Incognito respondenti მეცხრე არხთან ყვება რომ დავალიანება ჯერ კიდევ გამრიცხველიანებამდე დაუგროვდათ. გამრიცხველიანების შემდეგ კი თელასმა მოსახლეობას დახარჯული ელექტროენერგიის დავალიანება გადაუნაწილა და რამდენიმე წელია იხდიან. მისი თქმით მეზობლად ისეთებიც არიან, ვისაც 2 წელია სახლში დენი არ აქვს. ამ სიტუაციაში მყოფი მოსახლეობისათვის კი მისი აზრი ძნელია კოორდინატორების შეთავაზებაზე უარის თქმა. იმას რასაც ნაციონალები მოსახლეობას თავაზობენ, თელასში უარყოფენ. შეკითხვაზე დაინტერესდება თუ არა თელასი ფაქტით, როცა მათი სახელით შესაძლოა პოლიტიკური პარტია მანიპულირებდეს, ვითხეს რომ ჭორზე რეაგირებას ვერ მოახდენენ. მე ჭორებზე და ეთეთ იმაზე ვერ გავაკეთებ კომენტარს, ჩვენ დავისაუბროთ ფაქტებით. მეცხრე არხმა დღესვე მოგელაძის უწყებას მიმართა შეკითხვით. დაიწყებს თუ არა კონტროლის პალატა ძიებას ამ მრჩევლის შესაძლო მოსყიდვის ფაქტზე. ეს საკითხი გადაეცემა პროკურატურას და ის შესაბამისად შეისწავლის ამ მრჩევლის მოსყიდვის ფაქტს, რომელიც სისხლის სამართლის დანაშაულს წარმოადგენს. თუმცა რა თქმა უნდა, თუ ასეთი საჩივარი და ასეთი ინფორმაცია მოვა ჩვენამდე, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვემსახურებით პოლიტიკური კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლას, რა თქმა უნდა, ჩვენ შევისწავლით ამ საკითხს. Ბლდანინა ძალადევის ნაციონალური მოძრაობის ოფისი ერთ-ერთია, რომლის წარმომადგენლებიც მოსახლეობის თვით მცხოვრებლებთან მიდიან და საარჩევნო ხმების სანაცვლოდ თელასის დავალიანების ჩამოწერას პირდებიან. ნაციონალების ოფისში მეცხრე არხის გამოჩენას აგრესია მოყვა. ჩვენი შეკითხვის შემდეგ ახალგაზრდა ნაციონალებმა გადამღებ ჯგუფს ოფისის დატოვება მოთხოვეს. ოფისი დატოვეთ რა. მაშინ მოგიყვანეთ ვიღაცა, ვინ ილაპარაკა და მერე ვილაპარაკა. Radova Chartuli, Rusuli Sahamspo Compania, Raoesi Naționalul Rimozdrau, Visukano, Tina Sarcevno, Compania și Derato Marahna, Stella Siria, Girebas, Martuli Partii, Coordinator, Vishridan, Mati Sahelis, Gamuk, Nebaze. Am șekit, cu ce nara Marto, Tela, Saramet, Mism Plobel, Inter Raoes, Satsmi Martet. Sata Opsis, Taro Madidel, Maiena Kriglova, Metzhri Arhizgan, Erilo, Bitišek, Itrobi, Moitrovatum, Cadres Gair, Guarom, Naționalul Rimozdrau, Viser, Tert Sahestan, Zura Barso, Sultan, Dakav, Shebli, Shek, Itrobi, Moscow, Maisel, Tbilishi, Arso, Shuris, Opiši, Gada, Agzana. მეცხრე არხი რამდენიმე დღეა რაოსგან პასუხსელის. Mă visaubrat ce-mi sușoalo Helmdvanel, Romamat Mitchrarom, aseti sa kithebi mholo de Tbilisi, Telasis directorat Tanda Gairkos.
Stichia sa amegreloși zlieritui mișe de gădat vor ilia teolobit sopeli, dangreulia hidebi, ceahergilia gzebi. Regionul Snațul s-ar mieți odeba electroenergia. Stichia zona zugdidis, alengihis, hobis, municipalitatebi, ramdenime sopeli, gare sa amparo sa smotoda. Sațhorabeli sahlebi zgarda dat vor ilia sahnav sate simitabi, scaldi dobi zona și dresa cașului ceavida prezentis administrația, arcelepsnobas și Mihail Sakaș, ma specialor stichia izgamo bakoși viziti șețuita. Metrearhi jurnaliste, sa amegreloși mușobas, hels dres, ad globru. Ხელის უფლება და პოლიცია უშლიდა. Ოგუჯი, ფახულანი, ჭალე, საჩინო, ჩქვალერი, სტიქიამ წალენჯიხის რამდენიმე სოფელი დააზარალა. Ჩამოშლილია რძები, წაღებულია ხიდები, დახოცილია შინაური ცხოველი და ფრინველი. 3000-მდე აბონენტი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. Სრულად განადგურებულია სავარგულები და ვენახები. Ახ, ვენახი, ამის, იქით ვენახი გოიგობამდე. 7 რიადი ვენახი იყო არანი. Ყველაზე მეტად სოფელი ოგუჯი დაზარალდა. Ჩამოწოლილი მეწყერის გამო რამდენიმე ოჯახი გარე სამყაროს მოწყდა. ჩემი ეზოკარი ყველაფერი, სასიმინდე ყველაფერი წამიღო შვილო. ყველაფერი წამიღო. დავრჩი ისე, ერთი გენის ის იყო სტოლბა. ის დაეცეს, დაეცეს, საღორელი ის საძროხეს, ის დაანგრია, აგერ არის და. Stichiis gamo Azerbaijanshi viziti sheçquita kveqnis pirvelma pirma. Mikhail Saakashvili Tsalenjikhis soplebs ezuya da problemas adrilze gaetsno. Rats daigo, tusan me rats taklis da aziana isakhlis da uketeb. Ma pirlodi do rats khonde khidebi atsan. Მეცხრე არხმა პრეზიდენტის ვიზიტის გადაღება მხოლოდ სოფელ ოგუჯში მოახერხა. პოლიციის მანქანებმა მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფებს გზა გადაუკეტა და საშუალება არ მისცა პრეზიდენტის ვიზიტის სრულად გადაეღო. Mascarii la შეიძლება მალე უნდა დაიწყოს სუნცირე არჩევნების შედეგების გამოცხადებამდე გაგრძელდეს. NDI-ის პრეზიდენტი საქართველოს ხელისუფლებას რეკომენდაციებს აძლევს. კენეთ ვოლაკი იმასაც აცხადებს, რომ სავალდებულო ტრანზიტი ტექნიკური ხარვეზების თავიდან აცილების მიზნით გაცილებით ადრე უნდა დაიწყოს. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი კიდევ რამდენიმე რეკომენდაციას გასცემს. NDI პოლიტიკური ძალებისთვის თანაბარი პირობების შექმნას და იმ ფაქტების გამოძიებას ითხოვს, სადაც ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება დაფიქსირდა. NDI-ის დელეგაციამ წინა საარჩევნო გარემოზე 4-დღიანი დაკვირვება დაასრულა. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი ხელისუფლებას რეკომენდაციებს აძლევს, მათ შორის საარჩევნების სამართლიანად ჩატარების ვალდებულება, პოლიტიკური ძალებისთვის თანაბარი პირობების შექმნა და საარჩევნო კამპანიის დაფინანსების კანონმდებლობის თანაბარი გამოყენება. Commit to a credible election. Contribute. Თავრობასა და პარლამენტს მიმართავთ რეკომენდაციით, ხელი შეუწყონ ყველა მხარის თანაბარ პირობებში ჩაყენებასა და საარჩევნო კანონმდებლობის თანაბარ გამოყენებას. არჩევნების უწყებათა შორის კომისიამ ობიექტურად გამოიძიოს სახელმწიფო რესურსების არამიზნობრივად გამოყენებასთან და ამომრჩევლის კანდიდატებისა და აქტივისტების დაშინებასთან დაკავშირებული ყველა ინფორმაცია. 13 გვერდიან ანგარიში მოხდა მერეთის ინციდენტიც. 26 ივნის გორის რაიონის საზღვრისპირა სოფელში მომხდარ დაპირისპირებას NDI ძალადობრივ ფაქტად აფასებს. The delegation is concerned about growing political polarization. Delegacia შეშფოთებას გამოთქვამს ქვეყანაში მზარდი პოლიტიკური პოლარიზაციისა და პოლიტიკურ ლიდერებს შორის კონსტრუქციული დიალოგის თითქმის არარსებობის გამო. პოლიტიკური მოწინააღმდეგეების გამ მტრის ხატის შექმნა ჩვეულ პრაქტიკად იქცა. ინფორმაცია პოლიტიკურად მოტივირებული ზეწოლისა და კამპანიის თანხების არასწორი ხარჯვის შესახებ, ასევე ბრალდებების საჯარო მოხელეების მოქთამის მცდელობისა და ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შესახებ გრძელდება. Delegacia's visitisas Goris municipal დედი სოფელ მერეთში განსხვავებული შეხედულებების მქონე ჯგუფებს შორის ძალადობრივი ინციდენტი მოხდა, რასაც უნდა მოხვეს მიუკერძოებელი გამოძიება და დამნაშავეები კანონის შესაბამისად უნდა დაისაჯონ. Ანგარიში საუბარია მედიის ხელმისაწვდომობის აუცილებლობაზეც. მასკარიზე მომზადებული კანონპროექტი NDI-ისთვის მისაღებია, თუმცა საერთაშორისო ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ სავალდებულო ტრანზიტის ვადები უნდა გაიზარდოს.
Маскерис კანონმდებლობაში დანერგვა პოზიტიური ნაბიჯია და ის მედიის ხელმისაწვდომობას საქართველოს ბევრი მოქალაქისთვის გაზრდის. Უნდა მოხდეს ამ პრინციპის წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდამდე ამოქმედება. Ასევე უნდა მოხდეს მასკერის არჩევნების შედეგების გამოცხადებამდე გაგრძელების შესაძლებლობის განხილვა. NDI-ის ანგარიშის შეფასებისას ამერიკის ელჩი რამდენიმე თემას გამოყოფს და ყველა მხარეს რეკომენდაციების გათვალისწინებისკენ მოუწოდებს. Ეს გახლავთ მნიშვნელოვანი წილი წინასაარჩევნო პერიოდში. აღნიშნავდი რამდენიმე თემას. მნიშვნელოვანია ძალადობაზე უარის თქმა ნებისმიერი პირისა თუ ორგანიზაციის მიერ. Იქნება ეს პოლიტიკური პარტია თუ რიგითი მოქალაქე. ძალადობასა და დაშინებას ადგილი არ უნდა ჰქონდეს წინასაარჩევნო გარემოში. NDI-ის ნამუშევარს უკვე გაეცნო არასამთავრობო სექტორი. ორგანიზაციების ნაწილი მიიჩნევს, რომ კონტროლის პალატის საქმიანობა ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა არასაკმარისად მწვავედ შეაფასა. Imaginea rom, საკმაოდ თავშეკავებული არიან ჯერჯერობით იმ შეფასებებში, რაც ეხება განსაკუთრებით კონტროლის პალატის საქმიანობას. Ფიქრობ, საჭიროა ძალიან აქტიური მუშაობა მთელ საერთაშორისო საზოგადოებასთან, რომ უფრო მეტი ინფორმაცია ჰქონდეთ. ხაზგასმულია, რომ არის ძალიან პოლარიზებული გარემო, აქვს ძალადობრივ ფაქტებს ადგილი და ამისათვის შესაბამის უწყებებს მიეცათ რეკომენდაცია, რომ დროულად გამოიძიონ აღნიშნული საკითხები, ასევე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზეც არის აქცენტი. ამავე ანგარიში NDI CESCO-საც მიმართავს და მოუწოდებს ამ მრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიის ყველა რეკომენდაცია გაითვალისწინოს. Маскери დამტკიცებულია სავალდებულო ტრანზიტი მხოლოდ არჩევნების დღემდე იმოქმედებს. პროექტი პარლამენტმა დღეს მესამე მოსმენით 103 ხმით დააკანონა. ყველა მაუწყებლის ტრანზიტის ვალდებულება საკაბელოებმა არჩევნების დღის გამოცხადებიდან ერთი დღის განმავლობაში უნდა შეასრულონ. საპარლამენტო ოპოზიციის და არასამთავრობო სექტორის პრეტენზიები მასკერის ვადებთან დაკავშირებით მართლმა პარტიამ არ გაიზიარა. ამ მოწვევის პარლამენტს დღეს ბოლოს ხდომა ჰქონდა. Savaldebulo tranziti უკვე დაკანონებულია. Маскери ოფიციალურად წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში 60 დღის განმავლობაში ამოქმედდება. მესამე მოსმენით პარლამენტმა საარჩევნო კოდექსში ცვლილებები ოპოზიციის გარეშე შეიტანა. Ყველა საკითხთან დაკავშირებით, რომელზეც ჰქონდა საუბარი არასამთავრობო ორგანიზაციებთან, საბოლოო შეთანხმებები მიღწეულია. Ეს შეეხება ტელეკომპანია კავკასიის საკითხს, ეს შეეხება საკითხს დაკავშირებულ პროცედურებთან, როდის რავადებში უნდა უზრუნო კოსმოსამზადებელი სამუშაოების ჩატარება საკაბელო იმისთვის, რომ დროულად გაუშვას თავისი ეთერით. Სწორედ ვადები დარჩა შეუთანხმებელი მართველ გუნდსა და ოპოზიციას შორის. უმცირესობა დღეს მასკერის მოქმედების 60-დღიანი ვადის კიდევ 20 დღით გაზრდას, ხმების დათვლისა და შედეგების ოფიციალურად გამოქვეყნებამდე ითხოვდა. აი ვისი გეშინიათ, რომ არჩევნების დღეს და არჩევნების მერეც იყოს მის გავსი რეტრანსლაცია. Rato გეშინიათ ამის. Ნამდვილად ვერ დაგვირდებით, რომ ახლა ლამპიონებზე სიმღერას ავიწყებ, მაგრამ მინდა თქვა, რომ ბატონ ლევანსაც მოუწოდებს, რომ ნუ გეშინიათ ბატონ ლევან, არაფერი აქ ისეთი არ არის, ან რაც ან ლოგიკას იყოს მოკლებული, ან რაიმე ფორმით საფრთხეს ქმნიდეს. მე მართლა მეშინია იმის, რაც შეიძლება ამ ქვეყანაში მოხდეს არჩევნების შემდგომ პერიოდში და ერთ-ერთი მადესტაბილიზირებელი ფაქტორი შეიძლება მართლა გახდეს ის, რომ ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა ალტერნატიულ ინფორმაციას იღებენ, უცებ ერთ მხარეს უკეთავ. Парламентის ბოლოს ხდომის ბოლო გადაწყვეტილებით ყველა ტელევიზიის ტრანზიტი საკაბელო მაუწყებლებმა არჩევნების დანიშვნიდან ერთ დღეში უნდა უზრუნველყონ. მათ ეს ვალდებულება საარჩევნო კამპანიის დასრულებისთანავე ეხსნებათ. ყველა სატელევიზიო არხი დარჩება ისე როგორც არის დღეს. არსად არაფერი არ მოხდება ისე რომ თითქოს უცებ ჩვენი საზოგადოება აღმოჩნდება საინფორმაციო ვაკუუმში. განხილვა მასკერის პრინციპთან დაკავშირებით პარლამენტში თითქმის 3 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. მოთხოვნა სავალდებულო ტრანზიტის შესახებ ჯერ არასამთავრობო და მედია ორგანიზაციები აყენებდნენ, შემდეგ კი ინიციატივა თავად მართველმა გუნდმა შეიტანა და საბოლოოდ დაამტკიცა კიდეც. Маскери იყო ბოლო გადაწყვეტილება, რომელიც მეშვიდე მოწვევის პარლამენტმა მიიღო. საშემოდგომო სესია უკვე ოფიციალურად დაიხურა, ოფიციალურად დახურვამდე კი შესრულდა. სახელმწიფო ჰიმნი რეგლამენტის მიხედვით პარლამენტის საშემოდგომო სესია იხსნება თებერვლის პირველ სამშაბათს და იხურება ივლისის ბოლო პარასკევს. დღევანდელი დღე დეპუტატებმა განცხადებებისთვის გამოიყენეს და პარლამენტის 4-წლიანი მუშაობა შეაჯამეს. ეს არის საპარლამენტო უმრავლესობა, რომელმაც პრაქტიკულად გაანადგურა, განადგურების პირას კი არ მიიყვანა, თითქმის უკვე გაანადგურა ქართული სოფელი და საქართველოს მცხოვრები სოფლის მოსახლეობა. საერთოდ ერთი ნაბიჯი ვერ გადადგით ადამიანების დასაქმების კუთხით რაიმე კონკრეტული მიმართულებების გადაწყვეტაზე. ერთადერთი გამოსავალი რაც იპოვეთ, ადეკით
მთელ მოსახლეობას, რომელიც ცხოვრობს სოფლად, 48% ჩვენი მოსახლეობისა, დაარქვით მათ თვით დასაქმებულები და მოიშორეთ. მოიშორეთ მათი პრობლემები და უთხარეთ, რომ თქვენ არ ახართ უმუშევრები, თქვენ არ ახართ ეს ადამიანები, ვიზე ჩვენ სრულმა უნდა დავწიოთ. თქვენ ხართ თვით დასაქმებულები, იმიტომ რომ გაქვთ 9 ჰექტარი მიწა, დაამუშავეთ და მთელი წელი თურმე იცხოვრეთ იმითი. აი ესეთი საკუთარი თავის მოთხოვებით თქვენ მოატყუეთ ჩვენი მოსახლეობის 50%, რომელიც ცხოვრობს სოფლად. იმეც გამოთქვა, სხვა ქალაქები ისეთი როგორც არის ქუთაისი, ბათუმი, ფოთი, რუსთავი, იქ არ ჩაგიშვებენ თქვენ სწორედ, იმიტომ რომ ამ ქალაქებს გინდათ მოაკლოთ 3 მილიარდ ლარამდე თანხა, რომელიც საბოლოო ჯამში დაждდება ახალი ქალაქის აშენება. ახალი ქალაქის წინამდეგი არავინ არ არის. ფულიას, ფული საიდან უნდა მოიტანოთ ბატონო ელდარ? ამიტომ გეკით, ამიტომ გეუბნებით, რომ ბათუმში, ქუთაისში ვეღარ ჩახვალთ. თქვენ ამ პუნქტს მოაკლეთ, მაგრამ ლაზიკაში იყავით და გაერთეთ, იქ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კომფორტულად მოიცხობთ აპარტამენტებს. თუმცა ამისათვის აუცილებელია თავარი პირობა, ხალხის ხარდაჭერა მოიპოვოთ, მაგრამ მერაქალაქები ჩამოთვალეთ, იმ ქალაქებში ნამდვილად ვერ მოიპოვებთ ამ ხარდაჭერას, სწორედ ამ მიზეზის გამო, რაც გითხარით. არა ბატონო ლევან, ჩვენ უნდა მოვიდეთ უმრავლესობაში იმისათვის, რომ როგორც პოლიტიკა, რაც არის ხელისუფლების ძალაუფლების ტექნოლოგიები, ისევე პროგრამული აღმშენებლობა, რაც ნიშნავს ფეხზე დაყენება სოფლის მეურნეობის, ჯანდაცვის, მთლიანად ეკონომიკის, არ წალეკოს მეოცნებეობამ და პოპულიზმმა. ისეთმა, რომელიც მარგალიტები თქვენს გამოსვლაშიც არის ხოლმე, მაგალითად ასეთი რამ, რომ თურმე ავანტყოფობა ტანჯვა იმიტომ არის, რომ ჩვენ ავართ ხელისუფლებაში. ჯერჯერობით უცნობია რა მიზეზით, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ პარლამენტი რიგარეშე სესიაზე კიდევ რამდენჯერმე შეიკრიბოს. 2008 წლის მოწვევის პარლამენტის ბოლოს ხდომის შესახებ ნოდერ ჩაჩუა საუბრობდა. მადლობა. ბიძინა ივაშვილის საქართველოს მოქალაქეობაზე უარი ეთქვა. სააპელაციო სასამართლომ სარჩელი არ დააკმაყოფილა და საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაში დატოვა. ამ ფაქტს ბიძინა ივანიშვილი ტელეკომპანია კავკასიის ეთერში ცოტა ხნის წინ გამოეხმაურა და ხელისუფლება მის მოქალაქეობასთან დაკავშირებული სასამართლო პროცესების განზრახ გაჭიანურებაში დაადანაშაულა. ადვოკატები აცხადებენ, რომ ბიძინა ივანიშვილს სახელმწიფო უპირისპირდება და გადაწყვეტილების გასაჩივრებას აპირებენ. უზენაესი სასამართლოს შემდეგ საქმე სტრასბურგში წავა. ქართულმა სასამართლომ ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის მიმიჭებაზე უარი კიდევ ერთხელ უთხრა. სააპელაციო სასამართლოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობთ. სასამართლომ საქართველოს მოქალაქეობის მინიჭების შემდეგ ბიძინა ივანიშვილის მიერ საფრანგეთის რესპუბლიკის მოქალაქეობის მიღება მიიჩნია მისთვის საქართველოს მოქალაქეობის შეწყვეტის სამართლებრივ საფუძვლად. განაჩენის სამართლებრივი საფუძვლის უსაფუძვლობაზე საუბრობენ ბიძინა ივანიშვილის ადვოკატები. მათი შეფასებით გადაწყვეტილება პოლიტიკურ დატვირთვას ატარებს. ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში სასამართლო ემორჩილება მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის კაპრიზს და არა კანონმდებლობას. დრო ეს არის პროცესი, რომელმაც დაადასტურა ყველა ის პროცესი, რაც მიმდინარეობდა ფიზიკურ პირ ბიძინა ივანიშვილს უპირისპირდებოდა სახელმწიფო. ვაპირებთ თუ არა გასაჩერებას, რა საკურველია ვაპირებთ? გვესმის, რომ ეს ამას აქვს ძალიან ფორმალური ხასიათი, იმიტომ რომ საქართველოში დამოუკიდებელი სასამართლო არ არსებობს. ადვოკატებისგან განსხვავებით, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნუგზარ წიკლაური ქართული სასამართლოს ობიექტურობაში დარწმუნებულია. ის რომ სასამართლოს კანონის უგულებელყოფით მიიღო სხვა გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, ეს ხო გამორიცხული და ძალიან კარგია, რომ სასამართლომ მიიღო სამართლიანი და კანონზე დაფუძნებული გადაწყვეტილება. ქართულ ოცნებაში კოალიციის ლიდერის მოქალაქეობის საკითხს ქვეყნის პირველი პირის უშუალო ნებას უკავშირებენ. ვიქტორ დორიძე ფიქრობს, რომ ძლიერი მეტოქის გამოჩენით შეშინებული ხელისუფლება უკანონობის ხარისხს ყოველდღიურად ზრდის. ხელისუფლება დღეს დგას ორ რაღაცაზე, ეს არის სიცრუე და მეორე არის შიში ხალხის. სიცრუის ელემენტის ერთ-ერთი უმთავრესი ელემენტი ამ შემთხვევაში არის სწორედ ის, რა განცხადებაც გააკეთა სააპელაციო სასამართლომ. სამართლებრივად პრაქტიკულად 1%-იც არ არსებობს, ხო ეს არის კაზუისტიკა, ისე რაც ამბობენ. ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხის განხილვა უზენაეს სასამართლოში გაგრძელდება. უარყოფითი გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში კი კოალიციის ლიდერი ევროსასამართლოს მიმართავს. ცოტა ხნის წინ ტელეკომპანია კავკასიის ეთერიდან გამოსვლის შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა რამდენიმე განცხადება გააკეთა, ჩვენ ამ წუთებში მივიღეთ ეს მასალა და გთავაზობთ. ჩვეულებრივი მოვლენაა უკანონო ჩამომართვის. სასამართლო მაქსიმალურად ცდილობს დროს, რამდენადაც ერთადერთი ინსტანცია დარჩა ახლა უზენაესი, იქაც უნდა მოახერხონ, რომ როგორმე გადაკაჩონ ოქტომბრის იქეთ, რამდენადაც ძალიან კარგად იციან, რომ როგორც კი გავიტან გარეთ და სტრასბურგის სასამართლოში მოხდება, ღირსად აღმედგენენ მოქალაქეობას. ძალიან კარგად იციან, რომ უსამართლოდ ჩამომართვის და მაქსიმალურად ცდილობენ დროს.
Ior Mughalos, Azerbaijaneli mosakhleobis gamparulad gaqiduli 5000 hektari mitsis gamo Sagarajos rayonis 7 sopeli Ulukmapurod rcheba. Khelisuflebastan garigebit iranuli tarmoshobis britaneli mokhalakis sakutrebashi gadasuli savargulebit sargebloba me4 tve 30000 adgilobri mosakhles iaragis zalit egrzaleba. Naqopieri mitsebis daoflebis suruli imdena didia rom glekhebs kutnili karmi damoebidan aqrasats aizuleben. Samartlis ponna soflema prezidentis karzets tsades, tumtsa mati mtsdeloba gamgeblis mukharam chashala. Sameurneu mitis napot romelsats astreulobit ior mughalnos mosakhleoba sadzovrad da satesat iqenebda akhla soplisgan tkhril iqobs da misi gadakota glekhebis sitotskhlistvis sakhipatoa sagarejos kamgebes davis ior mughalos tskhvebze gaqidulia ra iranelebia su sakone sadzovari tsarali uke mokhnulia gazomulia ik pichebi pursro ichamen ikas arusheben ukan aburneben Ata sama sector de sada sople lips nate se bicondat, miti sahal mesakutres americul gishi simindis anaks ca șenebuli. Iraneli permeris garomli sahele ior mughalnoși araminici, tatualita țaravis un haus, clehemam colot satesle masalis hargia in azraures. Pierpahali zemli, vot, ce se vyrasla. Kerry Horbali, New York, de cartofilim condedate sir. Ola perigada mihnes. Ahla haf maric, izrak, nasan, ritir, cinos tavi. Konishim și lizgânda sa tava, dacă dan gada, hoța momitaus. Budim si zid doma, galadat. Celita de Sandros, lambalo sa zovaș, balahis, mtuane pe nefarauda. Ahali permere bismir, miti șetam lui șendec, mtuane sa par sucă vegar nahot. Balahis șegne bulat gahmes. Rata adgilovriu glehebis roheps, a care zovat. Sopelši dargeni lakzalos, ahali permis dacu atsardas turebs. Kerdus taku hreba, darabis gadagebar sheleba. Balakhis gan sakonis moçamlu shishit, mosakhleobam skhulpekha pirut gsadzovarze umetval qureot vertovebs. Fermeris surulit adgilobrivebs karmi damos gaqidvasats aizuleben. Sadgez arak tken adgili ar algeza. Tken nagidi gaqteza. Vin metqer, vin ikdia, vin gaqidi arvis. Umito darchenil sopels amjerat utqlobes daerto. Ior Mughalnoši țalsakhla șoridan ezidebian. Tumtsa adgilobrivebis tavari sazrunavi mainz tsartmeuli mitsaa. Khalkha vermila. Vinmes mainz ekitkhav ksurda tu ara chvens mitsis khida. Qelaperi malulad gaakeshes. Vinis bevri puli aki misia adgili. Sagarejos munitsipalitetis soplis problemashi charevis gan tavs shors ichers. Ambobe rom upleba mosileba ar qopnit. Am territoriis privatizeba sainvestitsio tsinadadebebit moaxtina ekonomikis da radganitsebis saministrom. Am uitat în poziție, la șeile mai jos, am uitat mofte, s-ar uita mofte, s-ar uita pe zeme, vreau să se lept. Ior Mughalnoši și Mitis Dabrunebis imet cerchi de varcar gaven. Ica urebi picrobenom, helisuflevas, hmas, medii, sașoale, bit mai insmiertian. Proiect Ardakaris dasulebam de amor ceolta si ebis dazus ebis uzdrunul ofis komisia și mhoot hra si amom ceolis problemul rimi sa martis gada mă cumeba ze sau vroben. Mașirul ce alternativul Ardakaris pirula de șede gebis mihadit hoot pili și teoxmeti a sa zemeti uzusta ba ahmecenili. Sa parlamentul umbrole s-a obisnat să am temeze sau bari ar surus natele kim hoot zogati comentarii ce moi pargleba. Opoziția și ați hadebram sa arceu nu si ași ar se bulhar vezeb scheli supleba arceu nebis gasa albeba dam zateps. Ardakaris მონაცემების პრობლემური მისამართების გადამოწმებასთან დაკავშირებით განცხადება ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის მდივანმა გააკეთა. Ეს არის პრობლემების ჯგუფი, ბუნებრივია ეს შესაძლოა აღქმული იქნას როგორც დარღვევა, სადაც 9-ზე მეტი ამომრჩეველია რეგისტრირებული, სადაც ეგრეთ წოდებული მიწერებია განხორციელებული და სადაც ესე ვთქვათ, რბილად რომ ვთქვათ, ნაკლები სამუშაოა გაწეული რეგისტრატორების მიერ. Imave temaze ამომრჩეველთა ლიგაში ბრიფინგი გაიმართა, რომელზეც საარჩევნო სიებში რეგისტრირებულ არ არსებულ ამომრჩეველთა კონკრეტული ციფრები დაასახელეს. Თბილისში უცხოეთში იმყოფება ჩვენი მონაცემებით 6231 ამომრჩეველი დაუდგენელი ანუ მიწერილია 7152 ამომრჩეველი გარდაცვლილია 708 ამომრჩეველი გარდაცვლილი სიაში დაახლოებით 18%-იანი პარტიციპაციის საფუძველი კაფიო სიგნალია რომ ხელისუფლება დღევანდელი მოცემულობით არ აპირებს კეთილსინდისიერი არჩევნების ჩატარებას. საარჩევნო სიებში არსებულ უზუსტობებზე ინფორმაცია არ აქვს პარლამენტის ვიცესპიკერ მიხეილ მაჭავარიანს. უზუსტობები აღმოაჩინა 18%-ია მარტო თბილისის მასშტაბით. ინფორმაცია უპრიანია სიას აიმებს ელაპარაკეთ, ვის მუშაობს მაღაზები, ვის მე არ მუშაობ. მიუხედავად ამისა, უმრავლესობის წევრ ხათუნა გოგორიშვილთან საუბრისას ვიცესპიკერი მეცხრე არხის კამერასთან მოულოდნელად კვლავ დაბრუნდა. 9 შეუსაბამობა და რეგიონში და ეს არის პიარი იმის, ამჩევთა ლიგის დამტვარ. აჰარვა პიარი, აჰარვა პიარი ნამდვილად. ძალიან შორს ვარ პიარი.
Ყველა კარდაკარი, რომელიც ჩატარდება საბოლოოჯანში, თელეს ინფორმაცია ერთ ადგილას მოიხრისტავს და ამის მიხედვით მოხდება სიების დაზუსტება. არ ვიცი, მე ციფრები და არ მაინტერესებს. მე ვამბობ ერთი რამ, ძალიან კარგი იქნება თუ სიები დაზუსტება და ვინ? კაცითაძის კომისიის კარდაკარის შედეგებს ნაკლებად ენდობიან კოალიცია ქართულოცნებაში, სადაც საარჩევნო სიებს საკუთარი ძალებით ამოწმებენ. უზუსტობებს არ დაგიმალავთ ჩვენც ველოდებით, იმის გამო რომ დარწმუნებული ვიყავით, რომ ამორჩეულთა ერთიან სიაში იყოს სერიოზული უზუსტობები სწორედ ამით იყო გამპირობებულიც, რომ ჩვენ დავიწყეთ ჩატარება ჩვენი კარდაკარის. Რა თქმა უნდა, მეთოდოლოგია განსხვავებულია სახელმწიფო კომისიის. საარჩევნო სიების დაზუსტების კომისიის პროექტი კარდაკარი ოფიციალურად 15 ივლისს დასრულდება. სიების გადამოწმების ალტერნატიულ კარდაკარს პარალელურად ამომრჩეველთა ლიგა და ქართული ოცნება აწარმოებენ. Ресторан Лазурში ხელისუფლების წარმომადგენლები ისანი-სამგორის რაიონის ინდმეწარმეებს შეხვდნენ. შეხვედრა თავდაპირველად დახურულად გამოაცხადეს, თუმცა შემდეგ ჟურნალისტები შეხვედრაზე მხოლოდ 15 წუთით იმის ადემონსტრაციოდ დაუშვეს, რომ რესტორანში შეხვედრის მონაწილეებთან შემაჯამებელი შეხვედრა სუფრის გარეშე მიმდინარეობდა. ამ დროის განმავლობაში დავით ბაქრაძე მეწარმეებს მიმდინარე რეფორმებზე ესაუბრა. ჟურნალისტებს გიგი უგულავასა და მიხეილ მაჭავარიანის გამოსვლების მოსმენის საშუალება აღარ მიეცა. შეხვედრის დასრულების შემდეგ კი ინდმეწარმეები ყვებოდნენ, რომ პრობლემებზე საუბრის შესაძლებლობა არ მისცეს. Კითხვაზე დაიწყო თუ არა ნაციონალურმა მოძრაობამ. საარჩევნო კამპანია თბილისის მერმა უპასუხა, რომ მართველ გუნდს საარჩევნო კამპანია არც არასდროს დაუსრულებია. აი ეს პრობლემები რომ ცირემეწარმეებს შევშო და შეღავათი მისცენ. იყოლებ ცირემეწარმეებს თუნდაც ორი კაცი და სამი კაცი იყოს დასახმებული, ეს რაღაცას ნიშნავს, ხო? მითუმეტეს დასახმებაზე საუბარი. ჩვენ არც არასდროს არ დაგვისრულებია, მე მინდა ვთქვა, რომ საქართველოში საქართველოში 2012 წელს ეხლა წელს არჩევნებია, მერე 13 წელს არჩევნებია, მერე 14 წელს არჩევნებია. აი 15 წელს ცოტას დაისვენებთ, მერე 16 წელს ისევ არჩევნებია. ასე რომ ქრონიკული არჩევნებია და როცა დაიწყება საარჩევნო კამპანია, შეიძლება ეხლა თქვენ ტელევიზიებში და თქვენ სააგენტოში არ დავრეკო და ჩემი განდეგი არ გიწევთ, მაგრამ თუ სადმე გაიგებთ რომ ეს შეხვედრაა, გახსნილი იქნება ეს შეხვედრა. ქსნის მე-15 დაწესებულების მჯარდებულების კოლექტიურ განცხადებასთან დაკავშირებით პრესკონფერენცია გამართეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. ასოციაციის თავმჯდომარის განცხადებით, მას შემდეგ რაც მჯარდებულებმა სახალხო დამცველ ციხეში მათი მისამართით განხორციელებული ფიზიკური და სიტყვიური შესიტყვიერი შეურაცხყოფის შესახებ აცნობეს, ასოციაციის ადვოკატებმა 9 მათგანთან გასაუბრება მოახერხეს. სამმა პატიმარმა სახელისა და გვარის გასაჯოროებაზეც განაცხადა თანხმობა. მჯარდებულების თქმით, ხშირია სიტყვიერი და ფიზიკური კური შეურაცხყოფის ფაქტები, ასევე მათ ფეხებით, მუშტებითა და ხელკეტებით სცემენ. პატიმრება კონკრეტული პირებით დაასახელეს, რომლებიც მონაწილეობას იღებდნენ პატიმრებზე ზეწოლაში. ეს პირები არიან ქსნის მე-15 დაწესებულების დირექტორი შოთა თოლორდავა, ასევე თანამშრომლები ლევან ლეჟავა, ძიმა ჩხეიძე, გელა იოსავა და სხვები. 7 მსჯავრდებულმა თანხმობა განაცხადა, რომ მათი ახსნა განმარტებები პროკურატურას გადააგზავნოს და გამოძიება დაიწყოს. მოვითხოვთ, რომ სათანადო ყურადღება მიექცეს ამ ფაქტებს, იქნას ობიექტურად, მიუკერძებლად და ეფექტურად და დროულად გამოძიებული ეს ფაქტები, დაეკისროთ იმ პირებს პასუხისმგებლობა, ვინც მონაწილეობდა ასეთ ქმედებებში და დაუყოვნებლივ შეწყდეს არასათანადო მოპყრობის ფაქტები და ასევე იმეც გამოვთქვამთ, რომ ის ადამიანები, ვინც ხელი მოაწერეს განცხადებას და ვინც საუბრობენ, ისინი მათი უსაფრთხოება არ დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ. ღია წერილი საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას სტერეო პლუსის დირექტორი აცხადებს, რომ კომისია კომპანიასთან მიმართებაში რეგულარულად არღვევს კანონს, მათ შორის წერილზე რეაგირების ვადებს. თუ არ შეწყვეთ მსგავს უკანონო ქმედებებს, იძულებულნი ვიქნებით წარმოვადგინოთ ყველა ფაქტი და სასამართლო წესით მოვითხოვოთ თქვენი ქმედებით კომპანიისადმი მიყენებული ზარალის ანაზღაურება, წერზილ ფიმიანი. კიდევ ერთხელ მოგმართავთ, იმისათვის რომ ჩვენმა კომპანიამ გააგრძელოს თავისი ბიზნეს საქმიანობა, სიხშირული სპექტრით მომსახურეობის მიწოდებით თანახმანი ვართ სიგნალის ისეთი სახით მიწოდებაზე, რომლის ნახვაც შესაძლებელი იქნება მხოლოდ დამატებით მოწყობილობების საშუალებით და ვერც ერთი საყოფაცხოვრებო ტელევიზორი ვერ შეძლებს ამ სიგნალის ჩვენებას. ამასთან გატყობინებთ, რომ ჩვენ არც ვაპირებთ და არც გავალთ კუთვნილი სიხშირული ზონიდან. გთხოვთ, უმოკლეს ვადებში მოახდინოთ შესაბამისი რეაგირება. ეს არის განცხადება, რომელსაც კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისია სტერეო პლუსმა მიმართა.
Cam tu aneșeni cu ecanam, spetsforme și chatsmuli, merii, stanam, șomlebi, ipodromi, teritoria zeheb, cehava, în procesi meore, dreag, zeldeba, etilmat, robi, samsahuli, tu ane, nargave, saab, tom, bilog, zizgasa, conaceris. Meria, samsahub, zhamis, gamnoloba, și atarmov, strisitki, teritorii, zgatsmendam, im dinarobs. Adgilobrim, shorobi, de bune, bistam, culebi, ecologii, ursap, treze, saobroben, isedez, ciri, gam tu ane, bis, kalakši, sare, creație, zone, bisem, cire, bam, im dinarobs. Cam tu aneșeni calaki, am tăcerit mai surat de meri, scătilmat obisnăm să folis, sănăm șomlebi ucve origa mea xebș cehen. Ipodromis teritoria xebiz gan axalik ziz ca să pună tasub tabeben. Romelit zapt o magistralis proiect iz nadilia. Tun tăcerit ad naxalist ce mușabe buli proiecti amad gilzek ziz cajras aritualis dinebda. Teritoriis în plobelik erzo compania invest capitali meria ce tăcmebiz darva vasade samușaue bis ucanonut tăcrebașia danașaulebs. Proiecti teria. Valde Buliari, Singles Capitali, Gamocos Teritoria, proiecte 6-7-7, Sabutalosta, Tamarașul Scucevis, Damaca și Rebeli, Monaco și Stuis. Saiți că sunt ca un nebarfom și neblovat, că încă gata că dau trotit, mi stă hevar exact, că te bulia, Natalia, ta sule buliara, da? O șabat, să ai tot ca mogulzale, să ai proiecte. E suliat ca să de bat. Invest capitalist armumadgenlebi aცხადებენ რომ პროექტის კორექტირებაზე თანხმობა არ მიუციათ და არც მიწის ნაკვეთი გამოუყვიათ გზისთვის. თუმცა თბილისის მერის მოადგილე ირწმუნება რომ მერიას მფლობელის თანხმობის გარეშე აქვს სამუშაოების დაწყების უფლება. იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ გვაქვს კონკრეტული ვადები იმისთვის რომ შენებლობა დავასრულოთ, იძულებული ვართ რომ იძულებული გავხდეთ არ დავლოდებოდეთ მათ პასუხს და გაგვეგრძელებინა აბსოლუტურად კანონიერად. Ამით ხეების ჭრის შემდეგ დღის განმავლობაში მერიის კეთილმოწყობის სამსახური ტერიტორიის გაწმენდით სამუშაოებს ატარებდა. მერიის მიერ სარეკრეაციო ზონის გაჩეხვას ბუნების დამცველები აპროტესტებენ და ეკოლოგიურ საფრთხეზე საუბრობენ. Აქ მოიჭრა უკვე 500-მდე ძირი ხე და დღესაც ეხლაც მიმდინარეობს ჭრები. ფაქტიურად ქალაქის ფილტვების ხარჯზე ვანადგურებთ მოსახლეობის აი ეკოსისტემას. Ipodromis teritoria ze xeebis gachexvit ukmaqopiloebi arian saburtalos mtskhovreblebit. Ipodromis gachexva khalakibis namdvat tsudia, me mgoni ertaderti gamtsanebuli adgili iqo. Mori dghis ukam ro gaviar ak zaborits iqo, shemogobili iqo, tqe iqo, dghes moudivar erti dghis mere da bachexilia da ragatsa saketeben. Tbilisi male kidev erti akhali gza sheemateba, romlistvisats bolo 2 dghis ganmavlobashi khalakis filtveba tsodebul ipodromze asseulobit xe moiqra. Ხუთი ჰესი უნიკალური კურორტის მახლობლად გამოიწვევს თუ არა ჰესების მშენებლობა ბახმაროს ეკოსისტემის შეცვლას და საბოლოოდ კურორტის განადგურებას. Სპეციალისტები დიდი რაოდენობის ხეების გაჩეხვის გამო მოსალოდნელ ეკოლოგიურ საფრთხეზე საუბრობენ. ნებართვის გამცემი ენერგეტიკის სამინისტრო კი გარემოზე ზემოქმედების დოკუმენტს იშველიებს. აი კაშხალი, მერე მოდის არხი და ხალიგის, აი ხალ ახლა ჩვენ Bahus Sami Romlis proiectat manageri Guchenevs, Ozurgetis Rajanši, Dinare Bahus Skalze, Bahmaros Kurortidan Dahlobi, Tormet Totmet Kilometršim de Bareovs. Bahus Samis Gardam Regionši Gideu, Othi proiecti Gahorcil de Barat Sabolodžamši, Elektro Gadam Cemihazis, Bahus Kaskadis Pšeneblobas Tas Rulevs. Alia Kada i Gete Bodat Samu Arhš. Ais Arhi, Šendeba, Tis Perdobze. Mou Akada, Tadriale Psa Kurvinevs. Garemos damtsvelebis shishoben rom hesebis kaskadis mshenebobas ak didi raodenobit xeebis gachexva moqveba rats bakhmaros unikalur bunebas gaanadgurebs. Deba tu ara vkhet xeebis gachexva. Nu zalyan tsire. Ra territoria sheekhoba es dakhlobit romalter. Bai 8 metris tsigani zoli asu, meni arafeli. Dagegmili aris 10 hektarze meti tqis ganadgureba, ik aris unikaluri biomragotferovneba, tuki realurat ganxortsielda aim 5 hesi mshenebloba bakhvis sheobashi, chven kurot bakhmaros davkarqobt. Hesit sargeblobis uplebis mkhone turkul kompanias, romelmats elektroenergiis turkechi eksporti unda ganaxortsielos, ekologiuri samartlis tsentri arasaimedot miichnevs. Elektroenergia, romelsats gamoimushoebs es 5 hesi, gatvlia dziritsada turkechis turkeze, an turkechi unda moxtes mitsodeba. Amastan ertat aravitsar realur garkoutsda chegavats verigznobs mosakhleoba. Energetikis saministrom, romelsats hesebis mshenebobis garemoze shesadzlo zemokmedebis shesakheb vkitkhet, es dokumenti mogvatsoda. Asati kilovati, saharo elektrogadamcemi khazis shemadgenloba da mashtabi, ise rogorc misi substratis geologiuri agebuleba, gamoritskhaven garemozi ramdenadme shesamshnev zegavlenas. Sad vashenebt, rogor vashenebt, ai es aris dasafikrebeli, ekha chvenistana patara regionistvis, sakurorto zonistvis, me vpikrob rom ik upro misaghebi ikneboda mtsire hesis ashineba.
ხუთი ვეჰესი სიმძლავრე ჯამში 57 მეგავატი იქნება და მათი გამომუშავებული ელექტროენერგია თურქულ მხარეს უნდა მიეწოდოს. Ახალციხეში მიმდინარე რეაბილიტაციის ფარგლებში რაბათის ციხის ტერიტორიაზე რესტორნების გახსნა იგეგმება. ისტორიკოსები ბაგრატისა და მცხეთის აღდგენითი სამუშაოების შემდეგ რაბათის არასწორ რეკონსტრუქციაზე საუბრობენ. მეცხრე საუკუნეში აგებული ციხე თავისი უნიკალურობით გამორჩეული ისტორიული ძეგლია. Ახალციხის რაბათის ციხე საქართველოში ერთადერთი ადგილია, სადაც ერთმანეთის გვერდზე დგას მართლმადიდებლური ტაძარი, კათოლიკური ეკლესია, სომხური სამოციქულო ეკლესია და სინაგოგა. Აქ ერთად ნახავთ ქართულ, თურქულ და რუსულ არქიტექტურის ნიმუშებს. Რეაბილიტაციის შემდეგ კი ციხის ტერიტორიაზე რესტორნებიც გაიხსნება. იქნება ტურისტული სააგენტოები, სასტუმროები, რესტორნები, გასართობი ადგილები, ასევე არის ქორწინების სახლი. Istoricosi Gogi Otmesuri Shishops, Rom Rabatis Cifis teritoria restaurații Shemdek, Savajro obiectat Kadaikceva, teritoria ze restornis Kachnaski, istoris upativ Samul Basuzodeps. Turis Ratkva unda ik vikos, dahdes, șesabamesi pirobebi, ca să tanome drobi vad hulos magra. Am șesabamesi pirobebi zgageteva, tuton șig, mis teritoria ze, ce mi-azrit, este mesem gonia, este scola daușebule. Gogi 80-ის თქმით, რაბათის ციხის ზომები პირვანდელთან შედარებით იმდენად გაზრდილია, რომ ციხის ისტორიულ სახეს რესტავრაციის შემდეგ მთლიანად შეცვლის, თუმცა ახალ ციხის მოსახლეობა რეაბილიტაციით კმაყოფილია. 75 წლის კახტები მიაგერ. Ამ ხალხში ცხოვრობ 50 წელიწადია და რაც ამ ბოლო 5-6 წელიწადში გაკეთდა, იმ 70 წლის განმავლობაში არ გაკეთებულა ამდენი. Rabatis Ubnis restaurațiistui stanhebi adgilobrivi da centraluri biugetidan gamoiqo. Reabilitatsia 2013 წლისთვის unda dasruldes. Უცხოეთის ამბები რუსეთის სათათბირო ახალი სკანდალური კანონპროექტის მისაღებად ემზადება. იძინარა რასია არაკომერციული ორგანიზაციების შესახებ კანონში ცვლილებების ინიციატივით გამოდის. კანონპროექტის მიხედვით ორგანიზაციებს, რომლებიც უცხოური ორგანიზაციებიდან ან პოლიტიკოსებიდან ფინანსდებიან, უცხოელი აგენტების ფუნქციის შემსრულებლის სტატუსს მიანიჭებენ. დარეგისტრირება კი ასეთ ორგანიზაციებს ქვეყნის იუსტიციის სამინისტროში ცალკე რეესტრში მოუწევს. კანონპროექტს დეპუტატები მას შემდეგ განიხილავენ, რაც მას იუსტიციის სამინისტრო უზენაესი სასამართლო და მთავრობა დაამტკიცებს. Ევროკავშირმა ევროზონის ეკონომიკის სტიმულირებისთვის 120 მილიარდი ევროს მოცულობის დახმარების პაკეტი დაამტკიცა. თანხა ძირითადად ბანკების რეკაპიტალიზაციას მოხმარდება. გადაწყვეტილებას წინ უძღოდა ბრიუსელში ევროპელი მაღალჩინოსნების 13 საათიანი მოლაპარაკება. შეთანხმება ევროზონის საბანკო სისტემაზე ევროკავშირის კონტროლის გაძლიერებას ითვალისწინებს. ფინანსური ინსტიტუტების მუშაობა სპეციალური სამოთხოვნო ორგანო გააკონტროლებს. Banks can be recapitalized directly. Ჩვენ ბანკების პირდაპირ რეკაპიტალიზაციაზე შევთანხმდით. სამისო კი ყველაზე მთავარი პირობა ერთიანი სამეთვალყურეო მექანიზმის შექმნა იქნება. ქვეყნებს, რომლებიც კარგად იქცევიან, შესაძლებლობას ვაძლევთ ისარგებლონ ფინანსური სტაბილურობის ინსტრუმენტებით. საერთაშორისო ზეწოლა სირიაში კრიზისს ვერ მოაგვარებს, მიიჩნევს სირიის პრეზიდენტი. ირანულ ტელევიზიასთან ერთსაათიან ინტერვიუში ბაშარ ასადმა განაცხადა, რომ შიდა დაპირისპირება ქვეყნის შიგნიდან უნდა მოგვარდეს. სირიის პრეზიდენტმა სირიის წინააღმდეგ სამხედრო ოპერაცია გამორიცხა და ლიბანის სცენარის განმეორება სირიაში შეუძლებლად მიიჩნია. ასადის განცხადებით დასავლეთის ქვეყნები ცდილობენ კოფი ანანის გეგმის განხორციელებას ხელი შეუშალონ იმ მოტივით, რომ შემდეგ ამაში სირია დაადანაშაულონ. საერთაშორისო ზეწოლა ჩვენს პოზიციაზე გავლენას ვერ მოახდენს. ზეწოლის ქვეშ დიდი ხნის განმავლობაში ვიყავით და მას შედეგი არ მოუტანია. Არც მომავალში მოიტანს. მთავარია ეროვნული ერთიანობის შენარჩუნება, უნდა გადავლახოთ შიდა უთანხმოება. ეს ჩვენი შიდა პრობლემაა და უცხო ქვეყნებს არ ეხება. ათენის გარეუბანში 65 წლის პენსიონერი აემიდან გადახდა. თვითმკვლელობის მიზეზი უსახსრობა გახდა. მარტოხელა მოხუც ბინის ქირისა და კომუნალური გადასახადების გადაუხდელობის გამო ვალი დაუგროვდა და ბინიდან ასახლებდნენ. საბერძნეთში ეკონომიკური კრიზისის ფონზე ბოლო დროს თვითმკვლელობების შემთხვევებმა იმატა. ბარაკ ობამამ კოლორადო შტატის სტიქიური უბედურების ზონად გამოაცხადა. უკვე რამდენიმე დღეა კოლორადოში ტყე იწვის. 36,000 ადამიანი იძულებული გახდა საცხოვრებელი სახლები დაეტოვებინა. სტიქიასთან საბრძოლველად მობილიზებულია ქვეყნის სახანძრო სამსახურის ტექნიკისა და პერსონალის ნახევარი.
Colorado City did meore calaki shemogaren shukwe ertik virat is massivi itzwis. Hanzar Maromasat status historia shikwela ze gamanat gurebeli stiki aukwe utodes, exaze metisat horebeli sahliganat gura. Setsli calak springs is da sahlebul punctuaklo de basadat otrasociata samdem choreps sahlis datove bamuzevs. Stiki as pirulim shorepli ukwe mohwa. Unfortunately, სამწუხარო დამწვარი სახლის ნანგრევებში ერთი ცხედარი აღმოაჩინეთ. Იმავე სახლიდან კიდევ ერთი ადამიანი ამ დრომდე უგზო უკლოდ დაკარგულად ითვლება. სამძებრო სამუშაოები გრძელდება. Cetrhis Chakrobas atasasam de mehandream cutepșit ușe de godet stilops. Tamtuaria samozda o triatasi hectarit rispartobi. Polo ertikvira sahandru samușau eps caria perhebda. Freski cari chadgadat temperatura mațdaizia. Cetățenii scăras vărtăm prene bidean va cuvinte bidea dreș progresi și amicneva. Am droistuis localize bulia hanzrist hutmeti procenti. Dreș mehanzre bidea ardașave bulan. Specialiste bishepa se bid cetățenii licvidatia sk idev ramdenimek viradaș cirdeba. Zinestari monatse me bid zarali 3 milion dolar sajarbeps. Colorado stiki uri ubedure bizonat gamut xade bishemdek, shtati sadgilobre bichele supleba stiki astan sabrzolvelat federaluri saxtre biz gamoqene bas shedzlebs. Stiki zonashi dreș prezidenti Obama chava. Ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დღეს დამწერლობის ფესტივალი გაიხსნა. ფესტივალი სამ დღეს გასტანს, რომლის ფარგლებშიც ყოველდღურად სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართება. Irenele caligrafii Fateh Hezatpuri საქართველოში სპეციალურად დამწერლობის ფესტივალზე დასასწრებად ჩამოვიდა. Ის ფესტივალის სტუმრებს ირანულ ენაზე სასურველ წარწერას ჩუქნის. მიაკვირდებები საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მოწვევით მონაწილეობას ვგებულობ დამწერლობის ფესტივალში, მომავალში კიდევ უფრო საინტერესო და მასშტაბური ფესტივალები გაიმართება. Უცხოელი სტუმრების გარდა ღონისძიებაში ქართველი სტუდენტებიც მონაწილეობენ. Ახალგაზრდები საყოველთაო წერის აქციის ფარგლებში ქართულ ამბანს გადაწერენ. სტუდენტების ნამუშევრები ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის არქივში შეინახება. ეს არის ძალიან დროული, ძალიან კარგი ღონისძიება. Კიდევ უფრო რაც კიდევ უფრო გაიტანს ქართველების სახელს ქვეყნის ოფიციალურში. ღონისძიების ფარგლებში დასრულდა პროექტი გადავწეროთ ვეფხისტყაოსანი. რუსთაველის პოემა ახალგაზრდა კალიგრაფებმა გადაწერეს. Შემოთავაზე რომ დამეწერა ერთი სტროფი იმის ვეფხისტყაოს მიერ და მე ახლა ვწერ პირველ სტროფს, ოღონდ ეს სტროფი ნომრით არის 153. ფესტივალის მიზანი ქართული დამწერლობის პოპულარიზაცია და მრავალსაუკუნოვანი ქართული კალიგრაფიული სკოლის აღორძინებაა. Denat დიდი ქონდა კონკურს გამოხმაურება, იმდენად ბევრი ახალგაზრდა, ბევრი ბავშვი, ზრდასრული ასაკის ადამიანები ჩაერთნენ, რომ მივხვდით, რომ ესეთი ფესტივალი, დამწერლობის ფესტივალის ჩატარება ძალიან კარგი იქნებოდა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ქართული დამწერლობა, რომელიც არის ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, შევინარჩუნოთ, მიუხედავად იმისა, რომ ცხოვრობთ 21 საუკუნეში, მაქსიმალური პოპულარიზაცია მოახდინოთ. Ფიქრობ, რომ იქნება ნამდვილად გამორჩეული ფესტივალი თბილისის სხვადასხვა ფესტივალებისაგან, ქართული დამწერლობა, ქართული ანბანი, რომ განსაკუთრებულ ყურადღებას და ინტერესს იმსახურებს ყოველთვის ამაში ყველა დამეთანხმება. ფესტივალის ფარგლებში ყოველდღიურად გაიმართება ანბანის თემაზე შექმნილი ხელოვნების ნიმუშების გამოფენა გაყიდვა. Ამ კარავში გამოფენილი არის იაპონური ნამუშევრები, ასევე ქართველი ნამუშევრების, ქართველი ავტორების მიერ შესრულებული ნამუშევრები და ასევე კერამიკაზე, ფექაზე, ტყაზე შესრულებული ხელნაწერები. ფესტივალს ალბომ ქართულ დამწერლობის პრეზენტაცია დახურავს. ალბომში ცენტრის კოლექციიდან არჩეული ქართულ ხელნაწერთა ამსახველი ფოტოებია შესული. Და ბოლოს გოგი ახალგაზრდა თავისი მატრიცით მთავარი თემებისა და სტუმრების შესახებ ისაუბრებს გოგი საღამშვიდობისთან. საღამშვიდობისა ნათია, დავიწყებთ საქართველოს პარლამენტით. მოგესწრება დღეს დასრულდა საგაზაფხულო სესია და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ამ უწევის პარლამენტი თანდათან მუშაობას ასრულებს, ვინაიდან შემოდგომაზე უკვე არჩევნებია დანიშნული, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს პარლამენტი მხოლოდ ეგრეთ წოდებულ შეზღუდულ სესიას თუ გამართოს 4-წლიანი მოღვაწეობის შეფასებით. Ჩვენი სტუმარი იქნება ტრადიციონალისტი აკაკი ასათიანი, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარე იყო, გახსოვთ, უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე იყო. მატრიცის შემდეგ ნაწილში იურისტთა შეფასებები ქართული ოცნების დაჯერებებასთან დაკავშირებით. ერთდროულად ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ ორი მოხსენება გამოაქვეყნა. ერთი მათგანი ეხება უშუალოდ ბიძინა ივანიშვილის ჯარიმებს, მეორე ეხება ფონდ კომაგის მომხრეთა დაკავების და დაკითხვის ფაქტებს. ლელა ტალიური იქნება ჩვენი სტუმარი და გადაცემის ბოლო ნაწილში მიმოვიხილავთ მიმდინარე კვირის ეკონომიკურ პროექტებს, რომელიც სახელმწიფომ წარმოადგინა. რეზო საყევარიშვილი იქნება მატრიცის სტუმარი. Მადლობა და წარმატებები ახალგაზრდის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მეორე შაბათამდე გემთხვევით ნახვამდის.